sevgim Ahla Aris. Խամիս օրը ساعتի ათ ժամը მოკ არეული და გადავწყვიტე რომ ერთი ღამე უნდა ჩავაგდო. ანუ ცოტა ჩვენ მოგცან ერთი ღამე თუ არ ჩავაგდე და არ გამოვტყვი, სხვაგვარად რეჟიმის გამოსწორებას ვერ ვახერხებ. აუ თან ახლა მომიშვიდა და ვაპირებ რომ რამე მომავალსაც დავჭამო. საშნად არ მეკომფორტება დაბალ ძალიანი შარლები და გადავწყვიტე რომ გადამეკეთებინა და თქვენს გაჩვენეთ თუ როგორ უნდა გადააკეთოთ დაბალ ძალიანი შარვალი მაღალ ძალიან შარვალად. მაღალ ძალიანი შარვალი უნდა გავზომოთ წელიდან უბემდე რა ფიქრიც არის. შემდეგ ეს რომ უნდა გადავიტანოთ დაბალ ძალიან შარვალზე. შემდეგ შიდა ფეხები უნდა შევაერთოთ ერთმანეთს. საკმაოდ მარტივია ჩემის აზრით, არ შეგეშინეთ აუცილებლად სადეთ. საბოლოოდ აი ესეთი გამოვიდა და ფიქრობ ევრად ლამაზია და გემონების ამბავი არ ვიცი ჩემს ავითხარ და გარდერობში გიდებს და არ იცნობ დაბალწალიან შარვლებს აუცილებლად გამოგადგებათ. დიდი ხანია მინდა რომ შორტი გამოვჭრა და შევკერო და გადავწყვიტე რომ ამაღამ ისეთი რაღაცები გამეკეთებინა რათა დიდი ხანია ვფიქრობდა ვერათა ვერ გამომნახეთ რომ. ამიტომ გამოვჭერი და ახლა ვიწყებ გარეთა ან თეცოების მხარე უნდა ჩავკერო. ხო, ესე ქვია. ანუ თეცოების მხარე, ანუ გარეთა, ანუ ფეხების შიგნით მხარე კი არა, გარეთა მხარე უნდა გადავკეროთ. გადავდივართ შიგნით მხარეზე, ან ფეხების შიდა მხარეზე და წინდა უკან რო ნაკერი აქვს ხოლმე შარვლს და შორტებს, აი ზუსტად მაგნაცელს. ჯერ მაგ ადგილებს ვაერთებთ. ანუ ორივე ნაჭერი უნდა გადავკეროთ ერთმანეთზე. ისე როგორც ვიდეოზე ხედავთ. აუცილებლად გამიხილავთ რისი ცოდნა კიდათ და გაინტერესებთ. ვიცი რომ ხიურების გაფორმება გაინტერესებთ ბავშვებს, მაგრამ ანუ ბავშვებ როდესაც ამ ვიდეოს ვიღებდი ხიურების გაფორმებას რა, არ ქონდა დიდად გამოხმაურება და ძალიან დიდ დროს ხარჯავდი მაგ ვიდეოს გადაღებაში, იმიტომ რომ რეალურად ვიდეოს როცა არიღებ, უფრო მარტივია და უფრო ნაკლები დრო გეხარჯება, ვიდრე თან ვიდეოსაც რომ ვიღებ. ამიტომ რადგან დრო არ მაქვს იმდენად ბევრი, შესაბამისად ახარ ვიღებ მსგავს ვიდეოებს. მაგრამ რადგან გაინტერესებთ და არ მინდა რომ გული დავწყვიტოთ ბავშვებსაც,
ვიფიქრე, რომ პატარ-პატარა ვიდეოები შეიძლება რაღაც პატარა მონაკვეთები ჩავსვა ხოლმე. უფრო ძირითადად მსგავსი ტიპის ვიდეოებს, ანუ ძალიან პატარა მონაკვეთის ვიდეოებს ვაზიარებ ხოლმე ინსტაგრამზე. სხვადასხვა კერვის ვიდეოებსაც ვაზიარებ, ეხა დავიწყე რილის ჩელენჯი, ანუ ვცდილობ, რომ რაღაც სასარგებლო რილი გაგიფიაროთ თითქმის ყოველ დღე და ვისაც გაინტერესებთ, აუცილებლად გამომიწერეთ ინსტაგრამზე და ასევე Facebook გვერდზე, იმიტომ რომ იქაც ვაზიარებ ამ ვიდეოებს. და ბოლოს უკვე უნდა შევგეროთ უბე. და ამ შემთხვევაში წინა ნაწილს და უკანა ნაწილს ვაერთიანებთ. დარწმუნებული ვარ, თქვენ თვითონ თუ ცდით, მიხვდებით, რომ იმაზე მეტად ადვილია, ვიდრე ერთი შეხედვით ჩანს. მესაზო მიმოგდა. თქვენ შეგიძლიათ უსასომი არ გაქვთ, ძაფიან რამე შემოიხვით, ან თვითონ რეზინი და ისე გადაჭრათ. სანამ რეზინს გაუყრი, უნდა გადავკერო თავი, აღარ მახსოვს რა სიცოცხლეა თავი. ხო, ანუ სადაც რეზინი უნდა გაუყარო, ის ადგილი უნდა გადავკერო. ამიტომ გადავკეცავ და ბოლოში გადავკერო. და შემდეგ უკვე რეზინს გაუყრი. ანუ ერთ-ერთი ხერხი არის, რომ გამოიყენო ბულოკა. ბულოკა რქვია, ხო, და ეს უფრო მარტივია. ვიდეო გამიჩიშა. ფოტოები დამჭირდა და ამიტომ მე ტელეფონით. ვეგი ეს გადავკერე. ჩაფსი რეზინში გნით და გადავკერე. შემდეგ შეიძლება თქვა ჩავსვი ეს რეზინი, ანუ შვანაცვლისაც გადავკერე, რომ დროთა განმავლობაში არ დაიღვეს. ესე. აი ამას გაჭიმოთ და გადაკეროთ. ახლა კი დამჩა ესენი ბოლოები. ბოლოებს შევკეცო. ნაწილი უკვე გავაკეთე ესე. ანუ ორ-ორჯერ გადავკეცავ რა. 1 1 და 2. ეს და გადავკერე. გითმის რეზინების შესაკერად დავიწყე თარგების გამოჭრა, მაგრამ სანამ გამოვჭერი, ამასობაში დამათენდა და გავაგრძელე ცხოვრება. ჩემი პატარა დეიდაშვილის დაბადების დღეზე ვიყავი. რაღაც საჩუქარი აჩუქეს, რაც უნდა შეგვეკნა. სხვადასხვაის ძალიან სარფიანი იდეა იყო. ორი ცალი ნასკი, რამდენიმე რაღაცა ნაციპური, საფი, ერთი ნემსი და ორი ხილი, ერთი ბაბთა. და პატარა ინსტრუქცია, სადაც შეცდომაც კი იყო გაპარული და უბრალოდ უნდა შენ თვითონ უნდა დაგიხაზა ეს ყველაფერი, შენ თვითონ უნდა გამოგეჭრა, იმედ გაცრუებული დავრჩი. ანუ ბავშვმა ეს რანაირად უნდა შეკეროს დახმარების გარეშე, არ ვიცი, თან სისწრაფეში, თან არაფერი არ მქონდა იქ, ანუ არც ესერი მაგრატელი, არაფერი. და ანუ შემდეგ აი ეს გამოვიდა, მთავარი აპარების მხარეა. დიდი ხნის წვალები შეიძლება გამოვიდა. Сюда сико мეგობრებო. ჩემი დღევანდელი ვლოგი, ანუ ერთხიანი ვლოგი და კერვის ვლოგი უფრო გამოვიდა, იმედია მოგეწონათ, რაც თავარია, ფიქრობ, რომ ანუ სასარგებლო იქნებოდა ნამდვილად ვისაც გაინტერესებს კერვა. და დღეისთვის ეს იყო დროებით.